კოლეგებოს, რომელს გახლებულად ვაცხადებ უმრავლესობის გადაწყვეტილებით, სურს ერთი განცხადება გავაკეთო. კოლეგებო, მოგეხსენებათ, რომ მუშაობის პროცესში არის ბულვარის განვითარების გენერალური გეგმა. პირველი ეტაპი დასრულებულია, კერძოდ სანაპირო ზოლის პლაჟის განვითარების გეგმა უკვე დევს და ის მოთხოვნები, რასაც ითვალისწინებს ზღვისპირა ზოლის განვითარების გეგმა, ასახულია წარმოდგენილ მოთხოვნილებაში. აქ მოყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას კიდევ ერთხელ ხაზს უსმევ, რაც გათვალისწინებულია ბულვარის განვითარების გეგმით. მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ განკარგვის წესით ქალაქის ბიუჯეტში საკმაოდ სოლიდური თანხა შემოვიდოდა, მიუხედავად იმისა, რომ არა მარტო სეზონურად, არამედ მთლიანი წლის განმავლობაში ღებულობდა კომპანია მის მოვლაპატრონებაზე პასუხისმგებლობას, საკმაოდ ცნობილი ბრენდი შედიოდა, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბულვარის განაშენიანების გეგმის იმდენად საინტერესოა, რომ მოხდება ალბათ, დარწმუნებული ვარ, მისი საჯაროდ განხილვა ან ბულვარის ადმინისტრაციის, ან მერიის მიერ და ყველაზე ბოლო შემთხვევაში, თუ ეგ არ მოხდა, საკრებულო აიღოს თავზე, რომ გააკეთოს მისი საჯარო განხილვა და საზოგადოებამ დარწმუნდეს, რომ სანაპირო ზოლის განაშენიანების გეგმა ზუსტად შეესაბამება მიმდინარე საკითხი, ამიტომ ჩვენ შემოვდივართ წინადადებით, რომ ამოღებული საკითხი განხილულ იქნას, როცა შემოვა ბულვარის განაშენიანების გეგმა დასამტკიცებლად იმ სხდომაზე განსახილველად. მადლობა ბატონო სულეკო და მადლობა ყველა ჩემ კოლეგას. ამიტომ მე ვაყენებ კენჭისყრაზე საკითხს, რომ მეათე საკითხი ამოღებული იქნას დროებით და განხილული იქნას იმ სხდომაზე საკითხად, როცა ჩვენ საკრებულოზე შემოვა ბულვარის განაშენიანების გეგმა დასამტკიცებლად. გთხოვთ ამ წინადადებას უყაროთ კენჭი, მომხრე, წინააღმდეგი. მადლობთ კოლეგებო, საკითხი ამოღებულია დროებით დღის წესრიგიდან. ხაზს უსმევ დროებით. შემდეგი ეხლა კოლეგებო, მე თქვენგან თანხმობა მჭირდება, არც თუ ისეთი საკითხები დაგვრჩა, რამოდენიმე 2-3 საკითხი ერთ საკითხათაა მიბმული, ამიტომ გავაგრძელოთ პირველი საათია უკვე, ამიტომ თქვენი თანხმობა მინდა, რომ შეცვლილების გარეშე გავაგრძელოთ მუშაობა. დიახ ბატონო რავა. გავაგრძელოთ ჩვენ თანხმობას გიცხადებთ და მადლობა. ჩვენი ფრაქცია ყოველ შემთხვევაში. მე-11 საკითხი ბატონო დავით. შემდეგი საკითხი წარმოდგენილია ქალაქ მუნიციპალური პროგრამის ხელმისაწვდომის საცხოვრისის განხორციელების მიზნის გასატარებელი ღონისძიებების შესახებ. ერთი წუთი მიკროფონი ხლუს მიიტანე რა. შემდეგი საკითხი ეხება ის დაწყნარდებას ის სიტუაცია და მე იმას კარები დაუხუროთ. შემდეგი საკითხი ეხება მუნიციპალური პროგრამის ხელმისაწვდომის საცხოვრისის განხორციელების მიზნის გასატარებელი ღონისძიების შესახებ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2019 წლის 73 განკარგულების ცვლილების შეტანის შესახებ. აღნიშნული განკარგულებით წარმოდგენილია ფასი უკვე დასრულებული მშენებლობის, ანუ მოგეხსენებათ პირველ ეტაპზე დასრულდა გედა დ კორპუსები, რომელიც შესაბამისად განსაზღვრული იყო მისი ფასები, ეხლა დასრულდა ა და ბ კორპუსები, შესაბამისად განსაზღვრული იქნა იგივე ფასით, რა ფასითაც იყო
G და D корпуსები, ამიტომ ცვლილება შედის იმ განკარგულებაში და შესაბამისად წარმოდგენილია განკარგულების პროექტი. კოლეგებო, დიახ, ბატონო არჩილ. ბატონო, ჩვენ მქონდა მსჯელობა კომისიის ხდომაზე რაღაც პროცედურებთან დაკავშირებით. იქ გონივრულ ვადასთან დაკავშირებით ეს შეიცვალა თუ იგივე დარჩა. ჩვენ მაშინ ვიმსჯელეთ ამასთან დაკავშირებით. იქ რაღაც ცვლილებები უნდა შესულიყო. გონივრულ ვადასთან, აი მაგალითად 5 დღის ვადა ეძლებოდა ხარვეის აღმოსაფხვრელად. 5 დღის ვადა პროცედურულად ხა იურისტები არიან დამეთანხმებიან, ვერაფრით ვერ ჯდებოდა. ეს ცვლილებები შევიდა თუ იგივე დარჩა როგორც იყო. ვერ დავაზუსტებ იქნება თუ შეთანხმება რა თქმა უნდა ვერ გონივრული იქნებოდა და შესაბამისად ამ წესში არ იყო ეს შესაძლებელია წერილობითი მე რატომ ეს ძალიან კარგი საქმეა და კარგ წამოწყებული საქმეა ჩვენ ისევ ჩვენ თვითონ არ უნდა შევუშალოთ ხელი. არა, საკმაოდ დრო მიეცათ ყველას და რა თქმა უნდა იმ ვადებს უთითებენ რა ვადა ჭირდება აღნიშნული ცნობების მოტანისათვის და ინფორმაციის მოძიებისათვის. ამიტომ ეს არ არის გათვალისწინებული. თუმცა რა თქმა უნდა არის დაცული ეს ვადები. თუ შეიძლება ჩვენ როგორც ვიცით ტენდერი გამოვაცხადეთ მომსახურებაზე, ხო? ანუ ვინც შეარჩევს, ჯერ ახლა იდეაში მე მაგას არ ვეთანხმები, იმიტომ ყავს მერიის თანამშრომლები, რომ ეს გააკეთოს, თუმცა ჯანდაცვის და სოციალური და ამაზე კიდე ცალკე ფულის ხარჯვა გაგვიკეთებია ესეთი ყოფილა, თუნდაც ენგელსის ქუჩაზე მოგეხსენება და ისე განაწილდა ამდენი სახლი არ იყო, რომ საერთოდ პრობლემა და უფასოდ იყო მაშინ. სხვათა შორის სოციალური სახლი ენგელსის ქუჩაზე, ეხლანდელ მელიქიშვილის ქუჩაზე და ეს თანამშრომლებს ყოველ ჯერზე ვზრდით და ვზრდით ასევე სახელფასობოც. ახლა ვყიდულობთ ამ მომსახურებას და რატო ვყიდულობთ, როცა გვყავს კომპეტენტური ხალხი, შერჩევის კრიტერიუმებიც არსებობდა, ნუ იმას სპეციფიკიდან გამომდინარე, სხვა იყო, უფასოდ გადაცემა იყო, კვოტები იყო შიგნით, მათ შორის ღარიბი მოსახლეობა და დევნილები. მაგრამ არსებობს ზოგადი რა მოთხოვნებია. შეიძლება და იმის დამუშავება ამისთვის კიდე ფულის ხარჯვა პანდემიის დროს არ მგონია სწორი იყოს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მთავარი საკითხი, მთავარია დროზე დავასრულოთ და ეს პროექტი ქართულ ოცნებასთან ერთად დაიწყო, მერე ფული დაიკარგა, მერე ადამიანები ციხეში ზიან, მათ შორის მერი და დავამთავროთ ეს საკითხი, ხო შეიძლება დავარიგოთ, დროულად გავაკეთოთ. დიახ. ბატონ დავით, უკაცრავად დავაზუსტო მინდა ბატონ ლევანის ნახსენები მელიქიშვილის ქუჩაზე სოციალური სახლი, რომელს გულისხმობს მსოფლიო ბანკის თანხებით რო იქნა აშენებული და ამდენი წელია რომ მესაკუთრები ვერ გახდნენ იქ მაცხოვრებლები და არანაირი რეგულაცია არ არსებობს. პროტესტი აქ დღემდე იმ ხალხს და რემონტსაც კი ვერ აკეთებ, იმიტომ რომ არავის ბალანსი არაა და ამ შენობაზე თუა საუბარი მაგარი მაგალითი მოგვიყვანა და სხვა რომელია ვერ ვიხსენებ. ავხსნით თუ შეიძლება რომ აინტერესებს ორი სიტყვა. მე კითხა მოხსენებელთან მაგ თუ ეგ სახლია მიგასუხებს. რა იცის ახლა იმან მე რა სახლი გითხარით? ეგ იყო ერთი მსოფლიო ბანკის არ იყო. იტალიის საელჩო იყო ჩართული და იყო შვეიცარიის განვითარების სააგენტო ქალბატონო ნატალია. მსოფლიო ბანკის სხვადასხვა ორგანიზაცია რა. EBRD-ვით. კოლეგებო, რომ თქვა თქვენმა კენჭისყრაზე ვაყენებ გაკარგული. და რა შეიძლება ეს სოციალური სახლია, საკუთრებაში არ გადაეცემა, სოციალური სახლია ქალბატონო ნატალია. კარგით რა, კარგით. და მათი მოთხოვნები ქონდა დაფინანსებელ მხარეს. კოლეგებო, კენჭისყრაზე ვაყენებ დაგეგმების სოციალური მდგომარეობა არ გამოსწორდება. კოლეგებო, კენჭისყრაზე ვაყენებ მომხრე. წინააღმდეგი. ერთი. მიღებულია განკარგულება. შემდეგ მომხრეებში ხარ კარგი, მაშინ ერთხელ მიღებულია მე-12 საკითხი. მე-13 საკითხი მოიცავს თანაკავშირშია ერთმანეთთან და ამიტომ შესაძლებელია ერთად გავიხსნოთ. წარმოდგენილია ესე განკარგული დადგენილების პროექტი გარევაჭრობასთან დაკავშირებით. მოგეხსენება ჩვენ გარევაჭრობის წესით, პირდაპირ წესით ვახდენდით მისი ნებართვების გაცემას, ხდებოდა გამოყოფის ადგილი და ბრძანებით ხდებოდა მისი ნებართვის გაცემა, ამიტომ შეტანილი იქნა ცვლილება წარმოდგენილ პროექტში, რომ მოხდეს შეფასება და საკრებულ პირდაპირ წესის შემთხვევაში მხოლოდ საკრებულოს თანხმობებით და პირდაპირ წესით მოხდეს განსაზღვრები და არა ინდივიდუალური აქტით მერის. იქიდან გამომდინარე, ცვლილებებიდან გამომდინარე, რეკომენდაციების გათვალისწინებიდან გამომდინარე, ვითვალისწინებთ აღნიშნულ მოსაზრებას, ანუ თითოეული ინდივიდუალური ადგილი უნდა მოხდეს მისი შეფასება აუდიტის მიერ, განისაზღვროს მისი სარგებლობის საფასური და მოხდეს მისი პირდაპირ წესით განსაზღვრა ან
აუქციონის წესით განსაზღვრა, ამიტომ მოხდა ამ ცვლილებების წარმოქმნა. ხო, გარევაჭრო, ანუ ის იყო მიჩნეული იყო კაფე-ბარების წინ, მაგიდას კამები, კონსტრუქციები ითვლებოდა გარევაჭრო, თუმცა უკვე გაიმიჯნა გარევაჭრობის სახეობები და პირდაპირ შეიძლება განსაზღვროს მთავრობის 667 დადგენილებით. მადლობა. არა, უყაროთ, კარგი, კენჭ უყრი მე-11 მე-12 მაინტერესებს. თქვათ ვიღაცამ გახსნა კაფე და უნდა გარეთ გააკეთოს და უნდა დაუცადოს რას. როგორ ვაძლევთ ნებართვას? მოხდება იმ ტერიტორიის აზომვა და კვადრატობის უფლებაც უნდა რომ მიიღოს. მოხდება მისი შეფასება ინდივიდუალურად. შეფასების შემდგომ გადაცემის არის ფორმა არის პირდაპირ წესი ან აუქციონის გზით. თუ რესტორანი არის და რესტორნის წინ მაგიდას კამის დაწერა, ამ შემთხვევაში აუქციონის გამართვა იქნება არასწორი და იმიტომ რომ იქ სხვა პიროვნების გამართვების შემთხვევაში ხელი შეეჩდება, ამიტომ გამოვიყენებთ ამ შემთხვევაში პირდაპირ წესით განკარგვას. პირდაპირ წესის განკარგვა ითვალისწინებს საკრებულოს თანხმობას, შესაძლებელია ეს იყოს დროში ცოტა გაწელი, თუმცა შეგვიძლია ამ პირდაპირ წესით გავცეთ 1 წლით ან 2 წლით და ანუ ამ 2 წლის განმავლობაში იქნება განსაზღვრული პერიოდი გადახდის სარგებლობის და ხელშეკრულებით იქნება დარეგულირებული მასთან ურთიერთობა. ანუ ინდივიდუალურადაც შეიძლება კოლექტიურად ვიხილავთო ერთად და არა, კოლექტიურად არა. ნოდარი, წადეთ. ხომ არ ვფიქრობთ რომ აუქციონის წესით ამოვიღოთ ამ დადგენილებით? არა, არის გარევაჭრობის ობიექტები იყო ისეთი საშუალება, მაგალითად ჯიხურები, რომელიც დამოუკიდებლად პირდაპირ მიცემა გამოიწვევდა, რა თქმა უნდა, კითხვებს. არა, ხო შეიძლება გავუმიგროთ მაგალითად რესტორანი კაფე, პირდაპირ მისყიდოთ, იმიტომ რომ ახლა აუქციონი გასაგებია. ანუ მიჯნავთ მაგას, ხო? კი ბატონო. მადლობა. კოლეგებო, უყაროთ მე-12 საკითხის დადგენილების პროექტს მომხრე. მადლობთ კოლეგებო, ერთხელ მიღებულია და მე-13 საკითხის დადგენილების პროექტი მომხრე. მადლობთ კოლეგებო, მადლობთ ბატონო დავით. ქალბატონი ეთერი მე-14 საკითხი. შეფასება ბათუმის ავტოტრანსპორტის ბალანსზე რიცხულ სარგებლობაში სააუქციონო პირობებით გადაცემა. თუ შეიძლება გაგვეცადეთ. მე არ გიცნობ. ეთერ შუბლაძე შეფასება ბათუმის ავტოტრანსპორტი იურიდიული განყოფილების უფროს. წარმოგიდგენთ? არა, ჩვენ ჩავანაცვლეთ. ძალეთ. კი, მაგრამ უფლება აქვს რომ ჩაანაცვლოს ლევან და ჩავანაცვლოთ. ჩემი კომისიის მოთხოვნაც იყო იურისტი მასულიყო და ჩართული იყო თავიდან ბოლომდე ამ საქმეში და მე ვიტყოვე რომ იურისტმა წარმოადგინოს ეს საკითხი, თხოვნა იყო ჩემი სხვადასხვა. მოკლედ წარმოგიდგენთ განკარგულების პროექტს ბათუმის ავტოტრანსპორტის ბალანსზე რიცხულ ავტობუსების და ავტობუსებში რეკლამის განთავსების უფლების ვადიან სასყიდლიან სარგებლობაში სააუქციონო პირობებით გადაცემის შესახებ წინადადების მოწონების შესახებ ბათუმის საკრებულოს 2019 ნოემბრის ნომერ 87 განკარგულების ცვლილების შეტანის თაობაზე დანართის მეოთხე პუნქტში ცვლილებას, რომელიც ეხება რეკლამის განთავსების უფლების გადაცემის მოქმედების ვადის 31 წლის და 6 თვით მასთან ანუ წელიწადნახევრით გაზრდასთან დაკავშირებით 18 თვით განსაზღვროს 30 თვით არის დადებული და გაზრდას ვითხოვთ ამ განკარგულების პროექტით. რატომ ვითხოვთ? მოკლედ აუქციონის წესით შეპესი ალმას გადაეცა რეკლამის განთავსების უფლება ბათუმის ავტობუსებზე პანდემიის პირობებში რამდენიმე პერიოდი კი რამდენიმე პერიოდი იცით რომ გაჩერებული იყო ავტობუსების მუშაობა შეზღუდული შეპესი ალმა მიმართა სამხარაულის სასამართლო ექსპერტიზას კი ბატონო და ეროვნულ სასამართლო ექსპერტიზამ დაადგინა გადაცვლით გამოკვლევები ჩაატარა და ასე შემდეგ დაადგინა რომ
ამ ზიანის გამოწვევით 55-თვიანი ვადით უნდა გაგრძელდეს ხელშეკრულება, ან ზიანი შეადგენს თანხობრივად 156,461 ლარს. მაგრამ შეპესიალმა მაგრამ არ მოვითხოვოთ და თუ თავმჯდომარეა, მაშინ თუ არა და პირდაპირ ველაპარაკოთ ლევან. აქ ჩვენც ვზივართ. არა, მე არ მივხედავ, აქ ჩვენც ვზივართ და პატივისცემა გამოხატე მეთქი იმას ეუბნები. არა, ჩემ საქმეს ძალიან კარგად ხედავ ლევან. მე რო ვხედავ ჩემ საქმეს, კარგი. მე არ გერევი და ცოტა პატივისცემას გამოხატეთ მეთქი, მაგას გეუბნები. ეკამათები რა, კაცის ჩვენც მინდა დავსვათ, ხო ეგრე ხო არ არის? არის თავმჯდომარე და თუ მოსაწევია მომწევს, თქვენ დამშვიდეთ რა. მიეცით რა პასუხი მიეცით, კალბატონო. დამშვიდი რომ ცოტა ხანდახან ნერვები შაქარი აგიწევს და ცუდად გახდები. კალბატონო მიეცით პასუხი რა. ერთი უგაცრავად. მე ჩემ საქმეს მიხედული ხო თქვენ ცოტა ძილობიანად მოიქეცი ბიჭო. ძილობიანად მეთქი გეუბნები რა. ძილობიანად მოიქეცი მეთქი. შე ვიღაცას არ ელაპარაკები აქა და კარგით. გაწყნარდი. მიეცით რა გარმარტება. გაწყნარდი მეთქი გეუბნები. არსებობს სამხარაულის დასკვნა. რამე გითხარი საერთოდ რას მიეცით რა გარმარტება. კარგით. აი ბატონებო გთხოვთ რა. მიეცით გარმარტება. არსებობს სამხარაულის დასკვნა ამ საკითხთან დაკავშირებით, კი მე შემიძლია წარმოგიდგინოთ და არის წარმოდგენილი პრინციპში ამ განკარგულების პროექტთან და არის. კი არის წარმოდგენილი, არის. კარგით. ანუ არის მოსულიყავი კომისია სულიყავი. კარგით. 55-იანი დიახ ჩვენს გამო არა ზარალი შეადგენს ან სამხალბათ ანუ დასკვნა რომ ან გაუგრძელეთ 55 თვით ან ამდენი ზარალს შეადგენს რა და კომპანიამ შეიძლება მოითხოვოსო და ჩვენ ვაძლევთ 18 თვით ხელშეკრულების გაგრძელებას ისა ხარ გადავიხადოთ ხო უკაცრავად არა დავალდებულება არც მithქვამს დასკვნა დაწერა იმან მეთქი რა დავალდებულება ბატონო რაულ ბრძანეთ რაულ მე შეკითხვა მაქვს დაადგინა ბატონო რაულ ბრძანეთ კი მე რა თქვი მეტი არ მithქვამს არაფერი რაულ გელოდეთ სხვა შეკითხვა ხო მე მგონი გაგეცქვა სოფიო აი დიალოგი წავიდეთ არ დავალდებულა ლევა ხო გავასწორე მოეგიდი ახლა სიტყვაზე მოეგიდი ყველა ვიცით რომ არა ბატონო რაულ ბრძანეთ მე მაინტერესებს აი ის ვადა პანდემიის პერიოდი და სხვათა შორის დღეს პანდემია არავის არ აინტერესებს აქ ყველა რაღაც საკუთარი აი რაღაცა გამოხატოს და რაღაცა ტელევიზიების წინ წავა. აქ ყველაზე პირველი პრობლემა რაც ხალხი კვდება და მოსახლეობას აწუხებს, მე პირველად განცხადება გავაკეთე, ეს არის პანდემია. რაც დიდი პრობლემაა და საერთო პრობლემაა ამ ქვეყანაში და ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ვიდრე ვიღაცის პირადული თემა. მე მაინტერესებს ახლა შეკითხვა ზუსტად ეს საკითხი არის პანდემიიდან გამომდინარე, ხო ასეა? რომ იმ პანდემიის პერიოდში რაც გაუცდა იმ ადამიანს, იმას ითხოვს, ხო? ამაზეა საუბარი, ხო? ხო და მე მაინტერესებს რომ რა ვადაზეა საუბარი და ამ რამდენი გაუვიდა ვადა რაც ამათ უკვე მიღებული აქვს აღებული აქვს ამ ასე ვთქვათ ნებართვა მიღებული აქვს რა ვადა გავიდა და რამდენს ითხოვს ზუსტი მაინტერესებს ეს ვადები თუ შეესაბამება პანდემიის პერიოდს აი ეს მაინტერესებს 2020 წლის აგვისტოს თვეში დაიდო ხელშეკრულება აუქციონის წესით აუქციონი გამოცხადდა გამარჯვებულ პრეტენდენტთან 2020 წლის აგვისტოს თვეში მაგრამ სააუქციონო წესით წინასწარ გადაიხადა მთლიანი ღირებულება მომსახურების და აქედან გამომდინარე ითხოვს მაგალითად სექტემბერში, ნოემბერში და თებერვლის თვეში თებერვლამდე და თებერვალში შაბათ-კვირას მოცდენილი გაუწეველი მომსახურებისთვის სამხარაულის მიერ დადგენილი ან 55 თვიანი ვადით გაგრძელებას ხელშეკრულების ან თანხობრივად 156,461 ლარის ზიანის ანაზღაურებას, მოკლედ დაბრუნებას თანხის. მაგრამ ჩვენ შევჯერდით რომ ახლა თანხის დაბრუნებაზე არ იყო საუბარი და არც 55 თვიან ვადაზე და შევჯერდით 18 თვიან ვადით ხელშეკრულების გაზრდას. დიახ, ბრძანეთ. პირველ რიგში მე მინდა
ბატონ ლევანს აზერაშვილის მიულოცეს საფასურულებლო თანამდებობა. ეს არის მნიშვნელოვანი თანამდებობა, მე თქვენ სამზარეულო შეგინით ძალიან კარგად ვიცნობ. ძირითადად განსაზღვრულია ტექნიკური მხარე და გაგზავლებთან საქმე და ყველაზე რთული კატეგორიაა. ამის შემდგენ უბრალოდ მე მაინტერესებს, როგორც თქვენთან, ასევე დირექტორთან შეკითხვა მაქვს. როდესაც ჩვენ რეკლამების განთავსებასთან დაკავშირებით საუბრობთ, განსაკუთრებით ყვითელ ავტობუსებში, თქვენთან თუ არის ის მონიტორინგის სამსახური, შემოწმების სამსახური, არ ვიცი, ვინც კონტროლს აუცილებს ამასთან დაკავშირებით, რა დღეშია ყვითელ ავტობუსებზე განთავსებული დღევანდელი რეკლამები. ეს არის გაცრეცილი, არ ვიცი, დაგლეჯი, რამდენი სიტყვა შემიძლია ვთქვა ამასთან დაკავშირებით. ეს არის ქალაქის სახე. ჩვენ როდესაც აქ როგორც ჩამოსული ტურისტი, ასევე ადგილობრივი მოსახლეობა გადაადგილდება ავტობუსებით. რატო არ იქცევა, რომ თუ ამაზე შევეკამათებით, მე სურათებს მოგიტანთ და გაჩვენებთ. ეს ჩემამდე შეიძლება თქვენ გააკეთოთ და თუ ეს გევალებათ, თუ არ გევალებათ ეს, მაშინ ბოდიშკი ხდით. ვისაც ევალება, ავტობუსებს ეხება ეს, რეკლამებს ეხება და ყველა შემთხვევაში იმის გასაგონად ვამბობ, ვისაც ევალება და ვისაც ეხება. მადლობა. ორიოდე წინასდებით რა, თხოვთ. ძალიან მოკლედ რა. მადლობა დოლევ. მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ქალბატონო ეთერ. კომპანიას სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით არ შეეძლო აიღო ეს რომ ეხა პანდემიის პერიოდში ყველა მთელი ქვეყანა ზარალშია და ყველა განიცდის ამ პრობლემას და ამ კუთხით ხო არ უფიქრია რომ რაღაც სოციალური პასუხისმგებლობა აიღო თავზე და არ ყოფილიყო ესეთი ცვლილებები განხორციელებული ხელშეკრულებაში. ეს გამოიხატა იმაში, მათი პასუხისმგებლობა გამოიხატა იმაში, რომ რაც თქვა დაადგინა ზარალი სამხარაულმა, იმაზე გაცილებით ნაკლები ვადა მოითხოვა. მადლობა. მეტი იყო ვადა? კი, 55-იანი ვადა იყო ქალბატონო და 18 თვეზეა და კიდე ერთი თქვენ სამსახურთან შეცვლილი მოძრაობა ქალაქში ქუჩებში შეცვლილია მოძრაობა, მაგრამ მთავარი მიზანი რაც იყო განტვირთვა ჯერჯერობით ვერ ხორციელდება ქალაქის საცობებიდან და რამე ხო არ იგეგმება ახალი ღონისძიებები ამ მიმართულებით თუ ხართ შეიძლება ხელმძღვანელმა იცის დირექტორმა რას თქვა ახლა მონიტორინგის სამსახური შექმნილია ზუსტად იმისთვის რომ მსგავსი საკითხები მოიკვლიოს, მოიძიოს, მოიტანოს ჩვენამდე რაშია პრობლემა და შესაბამისად მუშაობთ ადგილზე ყოველდღიურ რეჟიმში რომ აღმოიფხვრას სადმე თუ რამე ხარვეზე არსებობს. ზურა და ნოდარ იგი მოგესალმებით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომისიაზე გუშინ მქონდა შემსჯელობა ჩემებურ ახსნასაც გავაკეთებ რატომ არის ეს მოთხოვნა აქ იცით რომ ეს რეკლამა ჩვენ გავეცით გარკვეული საზღვაურის სანაცვლოდ 4,100,000 ლარის სანაცვლოდ აქედან გამომდინარე ეს იცის ყველა მეწარმე როდესაც საქმეს შემოაქვს თავისი კათოლები აქვს სხვათა შორის გავეცანე მე იმ ფორმულასაც ინტერნეტში რა ფორმულა არ ვიცოდი და გავეცანე წინასწარ და ეს არის მათი გათვლა სოციალური საკითხრივ მაგ ფირმამ რა გააკეთა როგორ გააკეთა ეს ცალკე შეიძლება მოგიკითხოთ შეიძლება გაკეთებული აქვს შეიძლება არა მაგას ვერ ვიტყვი მაგრამ დაანჩენ შემთხვევაში ლევანიც მართალია სამხარეული არ გავალდებულოს მაგრამ აქ სულთა იყო ორი იურიდიულ პირს შორის მოლაპარაკება და მე მგონი მერიისათვის ჩემი აზრით მერიისათვის ნორმალური პირობაა და წელიწადნახევრის გაგრძელებას მე ვფიქრობ და ვეთანხმებით საერთოდ სწორი გადაწყვეტილება და ეს არის ჩემი მოსაზრება კოლეგებს გავუზიარო ჩემი მოსაზრება. მადლობა. ნოდარი. მადლობა. მე ვერ დაგეთანხმები ბატონო ზურაბ, იქიდან გამომდინარე რომ მოხსენებელმა აღნიშნა ტენდერი გამოცხადდა თუ არ თუ შევხვდები შემისვათ. 2000 ანუ აუქციონი გამოცხადდა 2020 წლის აგვისტოში. ნუ შემდეგ ხელშეკრულება გაფორმდა რამოდენიმე დღე თვე დაჭირდა ამ ყველაფერს, სადაც გამოვლენის შემდეგ, მაგრამ 55 თვე დაახლოებით არის 5 წელი. დაახლოებით არის 5 წელი და 5 წელი რატომ დაადგინა სამხარაულმა იმისათვის რომ არის არალი, აქედან გამომდინარე რომ
თქვენ აღნიშნეთ, რომ დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, მარტი გაუწდა, არა, დაადგინა 55 თვითონ გაუგრძელეთ. და თქვენ მეუბნებით შემდეგ რომ იცით რა, წამოვიდა კომპანია თანხმობაზე და გამოხატა რაღაც კეთილი ნება, რომ წელიწად 18 თვეზე შევთანხმდეთ. 18 თვით რატო უგრძელებთ ჩვენ ხმასა ხელშეკრულებას კომპანიას, სადაც რამოდენიმე თვე იყო გაჩერებული მუნიციპალური ავტობუსები, რომლებიც რა თქმა უნდა შემოსავალი ვერ მიიღო, ან ვისთანაც ჰქონდა ქვეკონტრაქტორი რეკლამასთან, იმასთან მოუწია ან ფულის უკანასკნელობა, ან ისა, მაგრამ უბრალოდ 55 თვე რატომ დაჭირდა და რატომ ატყუებთ მოკლედ. ბატონო არჩილი. ბატონო არჩილი. საქმის გულში ჩახეთ ბატონო არჩილი მოგვეცი. ტექნიკურად ახლა იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელია და შესაძლებელია ისე რომ ვთქვათ ამ ტექნიკურ დეტალებში და მათ შორის ამ შეფასების ნაწილში ვერ შევიდეს, ამიტომ განმარტავ მე და იმის გამო წეგან ახსენეთ რომ წინა წლის დეკემბრის ბოლომდე ეს თანხა სრულად ჰქონდა ჩარიცხული, საუბარი 4,100,000 ლარზე, რითაც მან მიიღო რეკლამის განთავსების უფლება. სამხარაულთან იგივე შეკითხვა ჩვენს გაგვიჩნდა და გადავამოწმეთ, ესე რომ ვთქვა, ჰქონდა კონსულტაციები სამხარაულთან. სამხარაულმა დათვალა ფულის ღირებულება ფორმულით. ფულის ღირებულება იმას ნიშნავს, რომ 2020 წელს და 2021 წელს დასაწყისში მოცდენილი მისი 158,000 ლარიანი უფლება, ესე რომ ვთქვა, უფლებრივი ქონება რა ეღირებოდა დასრულების 20 არა, გავიგეთ, სამხარაულმა შეაფასა ბატონ ლევან და სამხარაული არის ახლა ყველაზე უფრო აკრედიტებული და სანდო, ესე რომ ვთქვათ, შემფასებელი ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ფორმულით შეაფასა, ფულის ღირებულება ქვია ამ შეფასებას, time value ინგლისურად და ფულის ღირებულებით 30 წლის შემდგომ რა ღირებულება ექნებოდა იმ თანხას, რა თანხაც, ესე რომ ვთქვათ, არის 156,400 ლარი თუ როგორც იყო იმ დასმაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიმსჯელეთ ბუნებრივია და ქონდა საუბარი კონკრეტულად ალმას წარმომადგენლებთან და თანხის დაბრუნების ნაწილში, რაც ბრძანა ბატონმა ზურამ, ახლა მუნიციპალიტეტის უფრო მნიშვნელოვანია ყოველი თეთრი ამ პანდემიის ფონზე და განსაკუთრებით ავტოტრანსპორტზე. კი ბატონო. არა, შეთანხმების ნაწილს გულისხმობ მეთქი, რომ 55 თვე, ესე რომ ვთქვათ, იგივე გზით წავიდათ დედაქალაქის მერიაც, იქაც დიახ, ანუ 156,000 ლარის და ფულადი ღირებულება გადაყვანილი დროში 30 წლის შემდგომ იყო 55 თვე. რაზედაც ბუნებრივია ჩვენ არ დავეთანხმეთ, ჰქონდა კონსულტაციები და შევთანხმდით. მორხვრივი შეთანხმებაც აქვს. 156. გავიგე. ოღონდ პრაქტიკისთვის კიდევ ერთხელ ვიძახით, თბილისის მერიაც იგივე გზით წავიდა და იქაც მოკლედ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება მიიღეს და დროში იქაც უფრო დიდი ვადით ჰქონდა დათვლილი ფორმულა, მაგრამ კონსულტაციის შედეგად შეჯერდნენ და ჩვენ ვთვლით, რომ 18 თვე სავსებით ადეკვატური ეს არის. მადლობა. კოლეგებო, კენჭის ბატონ ლევან. უკვე მერამდენეთ ბატონ ლევან რა. კაბზალეთ რა. პირველი ეს ხელშეკრულება თუ ითვალისწინებს ფორს მაჟორს და მერე ტრანსპორტის მოძრაობა იგრძელა მთავრობის დადგენილებით. რატო ვარ ჩვენ ჯერ ისედაც გაკოტრებული ორგანიზაცია დამეთანხმება ბატონ ლევანი, თუ კარგად შეხედავთ ფინანსურად, მიუხედავად იმისა, რომ დოტაციაზეა პირდაპირ და არაპირდაპირზე, მიუხედავად ამისა, მაინც ზარალზე გადის ყოველი წლის ბოლოს სამწუხაროდ და მიუხედავად იმისა, რომ EBRD-ის დიდი კრედიტები გვაქვს აღებული. და ეს მე მგონი დამეთანხმებით ბატონ ლევან. და ფორს მაჟორს ითვალისწინებდა თუ არა, იმიტომ ეს არ არის ჩვენი ვალდებულება, ვიღეთ და 24 მილიონი თუ გადაიხადა ბატონებო, 30 წლით მივეცით გარე რეკლამის განთავსება და ჩვენ ავტობუსების შეჩერებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ მაგ ხო ავტოსადგომებიც იყო, რომელზეც ასევე აქვს მაგას მოპოვებული თუ ცალკე ხელშეკრულება. გასაგებია, ფორს მაჟორი რატო არ გამოვიყენეთ და რატო მივყვებით, ან მივყვეთ იურიდიულად და სასამართლო არსებობს, რატო უნდა გაუგზავნოთ ამ კომპანიას? რატო დაახლოებით ვიცი, იმიტომ რომ მე რესან კონცერლიძე და იგი რა ქვია მეორე დეპუტატი რომ იყო, იგი გააკრა ზედ და მარტო თქვენ გააკეთოთ რეკლამა. ვიცი მე რატომაც და თბილისშიც რატომაც არის ეს კომპანია. მაგრამ ეს კითხვები დღესაც იქნება და ხვალაც იქნება, ჩემო ბატონებო, ბატონო დირექტორ, ბატონ ლევან, გილოცავ პირველ რიგში, მაგრამ არ ვიცი ახლა ისა წარმო თუ მოსაძლოა, მაგრამ
აბაზე პასუხისმგებელი იქნებ ფორს მაჟორს ითვალისწინებს და თქვენ უბრალო მოქალაქეებს აუნაზღაურეთ პანდემიის გამო რამე? ვერ გავიგე რა. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. კოლეგებო, კი, ფორს-მაჟორი ნებისმიერ ხელშეკრულებაშია გათვალისწინებული. ნუ ყველა ზეპირად თუ არ გახსოვთ, მე მიაწოდეთ რა. დამატებით ის სამხარაულის დამატებით ხო ხელშეკრულებასაც მოგაწოდებთ, სამხარაულის დასკვასაც მოგაწოდებთ და თუ რამე ის მე აქ ჩემი პირადი აზრების გამოსახატად მგონი არ ვარ წარმოდგენილი. და კოლეგებო, კენჭის კალზე ვაკეთებ. მე მომხსენებელი მზადებით და უნდა გვითხრათ ახლა. იმიტომ თქვენ მე მგონი აზარალეთ ამეთ იმ შეფესეს, რომელშიც ბატონ ლევან და კალბატონო ეტე. და ბატონო მერო. მე მგონი აზარალებ და კარგად გაიარეთ ახლა იურისტები ხარ და არ ვიცი ფორს მაჟორი ახლა მარტო ამ შემთხვევაში ნაზღაურდება, როცა წამხარეს გაკოტრებული საწარმოა ფაქტიურად. გავიგეთ. კოლეგებო, კენჭის კალზე ვაკეთებ დადგენილების პროექტს. გაკარგულების უკაცრავად მომხრე. წინააღმდეგი 2 გაკარგულება მიღებულია. მე-15 საკითხი ქუჩა ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, კოლეგებო, მოგესალმებით ბატონ მერს, ბატონ თავმჯდომარეს. წარმოგიდგენთ განკარგულების პროექტს. საკითხი ეხება ქალაქ ბათუმში ზურაბ გორგილაძის 12 ნომერში არსებულ საცხოვრებელ სახლზე აკაკიშონიას მემორიალური დაფის განთავსებას. აკაკიშონია იყო ცნობილი ჟურნალისტი, პუბლიცისტი და მას აქვს ძალიან დიდი დამსახურება ქალაქისა და ქვეყნის წინაშე. თქვენ მოგახსენებთ, რომ ფინანსურ უზრუნველყოფას აკეთებს აკაკიშონიას ოჯახი. პროექტის ინიციატორი არის საქართველოს მწერალთა შემოქმედებითი კავშირის აჭარის ორგანიზაცია. აი მე ხარ გსურთ კოლეგებო, კენჭი უკავთ განკარგულების პროექტს მომხრე. წინააღმდეგი დაკარგულება მიღებულია. მადლობა. განკარგულების პროექტს მოგახსენებთ მეორეს. საკითხი ეხება ქალაქ ბათუმში, კერძოდ თამარის დასახლებაში, გრიშაშვილის და გრიშაშვილიდან დადიანის ქუჩამდე არსებული გზის მონაკვეთის ქუჩად ჩამოყალიბებასა და მასზე კონსტიტუციის სახელის მინიჭებას. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რამოდენიმე დღის წინ იყო საქართველოს კონსტიტუციის 100 წლის თავი, ეს ჩვენ ვიზეიმეთ და მაშინ თქვენს მონამორჩილს გაუჩნდა იდეა, რომ ყოფილიყო ინიციატორი ამ პროექტის, რაც ითვალისწინებს ქალაქ ბათუმში დადიანისა და გრიშაშვილისა და დადიანის დამაკავშირებელი გზა ყოფილიყო ქუჩა, უბრალოდ ყოფილიყო კონსტიტუციის ქუჩა. ისა დიახ, ბატონ რაულ. კარგი ინიციატივა, იმიტომ რომ კონსტიტუცია არის მთავარი კანონი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის და ყველა ბათუმელისთვის საამაყოა, რომ საქართველოს კონსტიტუცია დაიბეჭდა ბათუმში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და კარგია, რომ 100 წლის თავს უკავშირდება. მაგრამ მე მაინტერესებს რა თქმა უნდა მხარს უჭერთ ჩვენ ფრაქცია, ჩვენ ვიჭერთ მხარს ამ საკითხში, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინტერესებს კონსტიტუცია, საქართველოს კონსტიტუციის ქუჩა, ანუ სახელი საქართველოს კონსტიტუცია ენიჭება თუ უშუალოდ კონსტიტუცია? არა, ბატონო, რა, კონსტიტუციის ქუჩა ერქმება უშუალოდ. საქართველოს კონსტიტუციის ქუჩა არა. კონსტიტუციის ქუჩაზე იგულისხმება ისე საქართველოს კონსტიტუცია, რა თქმა უნდა.
და ზოგადად კონსტიტუცია ყველა სახელმწიფოსთვის უზენაესი კანონია და კონსტიტუციაა. Toro aჭარასიც ხო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაც და მაგიტომ 100 წლის თავს რახან დავამთხვიეთ, ესე იგი საქართველოს კონსტიტუციის ქუჩა. ვინც იმას იგულისხმებს? აჭარის კონსტიტუციასაც. ვინც იმას იგულისხმებს, ისიც იყოს ისიც. კი ბატონო, ეს ზუსტად ლევან ზოგადად კარგია, მაგრამ ბატონო ირაკლი ჩვენ გვილაპარაკია ამ საკითხებზე. ზოგადად მე მგონი მემორიალური დაფები, ქუჩაზე სახელის მინიჭებები ცოტა არის ალბათ სხვაგვარად გასაკეთებელი, მეტი ჩართულობით, ასე ვფიქრობ რა. ახლა კონსტიტუციის წინააღმდეგი რატო უნდა ვიყოთ, მაგრამ რა ვიცი, მაინც მე მგონი ძალიან მარტივად ვაკეთებთ ყველაფერს რა. ალბათ საჯარო ჩართულობა ამაში მეტი უნდა იყოს და ვიცი რომ თქვენი პოზიციაც ასეთია ამ საკითხთან მიმართებაში და კარგი იქნება თუ უფრო გავამკაცრებთ ამას და შეგვიძლია დავამუშაოთ ერთად და გავაკეთოთ. იმიტომ რა ვიცი, ზოგადად არ მგონია სწორი რომ ასე მარტივად ვაკეთებთ რაღაცა. ბატონ ლევან, ჩვენ გვაქვს ქალაქში კვიპაროსის და მაგნოლიას ქუჩა. არც ერთი არის გარდაცვლილი და არც მეორე. არა, საერთოდ მაქსიმუმ დავა ბევრნაირი შეიძლება ახლა. კი, გასაგებია, გვაქვს. და ძალიან ბევრი ისეთი ქუჩა გვაქვს, რომელიც შეიძლება უბრალოდ ნუმერაციითაც სახელიც არაფერს არ გვეუბნება. კი. ეს ქუჩები უბრალოდ თუ დავამუშავებთ ამ საკითხს მეთქი ახლა მე არ მეთქვია რომ რაღაც ხვენი გასაგებია ფოსტაშორის არ არის ადვილი პროცესი ბატონო ირაკლი თუ დამეხმარებით სიამოვნებით ჩაუდგებით ბატონებო ირონიული განცხადება გააკეთა მოხსნელებელმა და მინდა უპასუხო რა ბატონებო ხო სხვათა შორის ის ქუჩა რომელზეც თქვენ გამოგაქვთ ბატონო ირაკლი არის თქვენი ინიციატივა კი ბატონო და ის ქუჩები რომელიც ჩამოთვალეთ მაგალითად კვიპაროსი ის იყო იმ ქუჩის მაცხოვრებლების ძალიან ბევრი ხალხი არ ცხოვრობს იქ დამერწმუნდეთ მე თქვენ დემაგოგიას დავიდავანებოთ ისტორია საკრებულოს უფრო კარგად ვიცი ვიდრე თქვენ არა მაგაში არ შეგედავებით მე მოსახლეობას უფრო კარგად ვიცნობ იმ მოსახლეობას და ყველა განსხვავებული რატო დაგვარქვეს მათ არწმუნებული ხარ შენი სამაჟორიტარული დეპუტატი არა ერთი და ორი და სადაა კვიპაროსის ქუჩა სადაა კვიპაროსის ქუჩა შეგიძლია მივასვიხო სადა უკაცრავად სად უკაცრავად კარგით რა ვერ გავიდი რა სადა ვარ მართლაც კარგი რა ბატონო და ისა უკაცრავად რატო არ გთხოვთ მე უკაცრავად ჩვენ ისა მე ბატონ ლევანს ვეთანხმები გუშინ ჩვენ სხდომაზე რამოდენიმე ადამიანის მიმართ ბარელიეფის განთავსებასთან დაკავშირებით ჩვენ ამოვიღეთ ძალიან ბევრი საკითხი და გადავდეთ ზუსტად შესასწავლად და მოსახლეობის აზრი გვაინტერესებდა ხელწერილების შეგროვება ასე არის ხო? რა თქმა უნდა ამასთან მიმართებაში ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, მაგრამ მეორეა აუცილებელია მე ძალიან ესე ბარელიეფის განთავსებას მხარი დაუჭირეთ ბატონო არჩილ ჩვენ გუშინ ვიკო დიასამიძის ბარელიეფი რომელიც ჩვენ გადავდეთ რომ მოსახლეობაში ის ქუჩაზე იყო დიახსაუბარი კი გუშინ საკმაოდ ბევრი საკითხი საერთო ჯამში ვილაპარაკობ ბარელიეფი იქნება თუ იქ მემორიალური დაფა თუ სხვა სახთან განთავსება ეს აუცილებელია მხოლოდ იმის გათვალისწინებით რაც ბატონმა ლევანმა ბრძანა მაგრამ აუცილებელია იმიტომ რომ მომავალი თავებისათვის ადამიანს პირდაპირ კანონში მითითებული იყო ადრე თუ კი მას რაიმე სახის დამსახურებული წოდება ჰქონდა მინიჭებული ვალდებულის ვარ ჩვენ რომ მას ეს პატივიცეთ და განვათავსოთ მის სახლზე ესეთი სახის წარწერა. ამიტომ რა თქმა უნდა სიფრთხილეს უნდა გამოვიჩინოთ. ზოგჯერ მე ისეთი გვარები მესმის რომ 44 წლის უწყვეტი სტაჟი მაქვს ქალაქში მოღვაწეობის და ბევრი ადამიანის სახელი გვარ და მისი მოღვაწეობა ჯერ არ მსმენი არ გამიგონია. ამიტომ ამასთან მიმართებაში რა თქმა უნდა გამოვიჩინოთ სიფრთხილე. და არა და აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ მომავალ თაობამ უნდა იცოდეს რომ ამ ქალაქში ადამიანებს გაუკეთებიათ მართლა ღირსეული საქმიანობა ქალაქისა და ქვეყნის საკითხებზე. მადლობთ. მოლეგებო, კენს უკრი გაკარგების პროექტს მომხრე. მიღებულია ერთხმად მადლობა. მადლობთ. ბატონო ირაკლი მე-17 და მე-18 ერთად ალბათ. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საკრებულოს პოლიტიკური თანამდებობის პირების და საკრებულოს აპარატის საჯარო მოხელეების თანამდებობის სარგოს დამტკიცების შესახებ დადგენილების პროექტის ცვლილების შეტანას და ასევე საკრებულოს შრომით ხელშეკრულებით დასაქმებულ პირებთან შეზღუდული და გამონაკლისის დაშვების შესახებ გაკარგულების პროექტს.
წარმოდგენილი ცვლილების მიზანია საკრებულოს აპარატის საშტატური ცხონების ოპტიმიზაცია, კერძოდ საკრებულოს აპარატის საშტატო ნუსხიდან ცვლილების შესაბამისად ამოღებული იქნება მეორე კატეგორიის უფროსი სპეციალისტის საორგანიზაციო საკითხებში პოზიცია. აქვე აღსანიშნავია, რომ აღნიშნული პოზიცია დღეს მდგომარეობით არის ვაკანტური და არ მოხდება საჯარო მოხელის გათავისუფლება. ამასთან ერთად წარმოგიდგენთ საკრებულოს შრომით ხელშეკრულებით დასაქმებულ პირთა შეზღუდვიდან გამონაკლისის დაშვების შესახებ განკარგულების პროექტს, რომელიც მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად და საქართველოს სახელმწიფოს შესახებ 2021 წლის ბიუჯეტის შესახებ კანონი იძლევა შესაძლებლობას გამონაკლის შემთხვევაში საკრებულოს თანხმობით საკრებულო სრულ ოდენობაზე მეტი 5%-ია სრული ოდენობა 5% საშტატური ცხონების 5%. ჩვენ შემთხვევაში გამოდის 16. ამ შემთხვევაში წარმოგიდგენთ მთლიანად 20 საერთო რაოდენობის განსაზღვრის შესახებ. თუმცა აქვე მთავარი და ძირითადი არის ის, რომ აღნიშნული დამხმარე მოსამსახურედ აყვანილი იქნება მოქმედი საკრებულოს უფლებამოსილების ვადით, ანუ 8 თვის ვადით. 8 თვის გასვლის შემდეგ, როდესაც მოქმედ საკრებულოს შეუძლება უფლებამოსილება, აღნიშნული ხელშეკრულება შეწყვეტილი იქნება. ასევე შეწყვეტილი იქნება ის ხელშეკრულებები, რომლებიც საკრებულოში დღეს მდგომარეობით დადებული არის მოქმედი საკრებულოს უფლებამოსილების ვადით. დიახ, ლევან. ჩვენ სრულზე გადამხდარი ვართ, კი ბატონო, საკრებულოს ნებართ სანამდე შეიძლება ვზარდოთ ეს შტატები, მაინტერესებს რა აუცილებლობა იმის, რომ დავამატოთ კიდევ ერთი შტატი, 8 თვით თუ 5 თვით ხელფასი ხო უნდა გადაუხადოთ. ჩვენი ბიუჯეტიდან ხო უნდა გადაუხადოთ, მაინტერესებს ვაკალმარტებას რა. დიახ. რადგან ვაკანტური არის ერთ-ერთი სპეციალისტი თანამდებობა, კი იმას ვაუქმებთ და სადღაც 7 თვეა დარჩენილი ჩემი ვადის გასვლამდე, ამიტომ ვერ ხერხდება ამ ფუნქციების სხვა თავისუფლების გადანაწილება. ამიტომ ამ 7 თვით დროებით ხელშეკრულებით და ხელშეკრულების ვადის გასვლის შემდეგ შტატიც და ხელშეკრულება ჩემი ვადის გასვლის შემდეგ უქმდება. ალბათ 1 თვეა. კი. იქცევ. კოლეგებო, კენც უყრი? მასიადე, კონკურსი გამოაცხადეთ ბატონო სულიგო, რატო აუქმებთ იმ შტატს? თუ იქცევა საკრებულო და ვეღარ ვიკრიბებით. გავიგეთ თქვენი მოსაზრება ბატონო. ხო, მაგრამ თავი დაადებეთ ამ ბიუჯეტის პროგრამის ასეთ ბატონო ლევან მაქვს. საკრებულოს თავმჯდომარის დისკრეციულ უფლებებში ნუ ვერევით. კენც უყდია. აზუსტების დიახ. მე თუ კარგად მახსოვს, დადგენილებაში წერია 19 საშტატო თუ 1 უნდა გაიზარდოს. 19 1 უნდა გაიზარდოს. ჩვენ ხომ ერთს ვამცირებთ. ანუ იზრდება თუ თანამდე იგივე 19 ჩემო. საშტატური ცხონება მცირდება, ხელშეკრულებით რაოდენობა იზრდება და განისაზღვრება არამომეტეს 20-ზე. კი ეგეთ აღობით მოქმედ აქამდე იყო 19 ერთეული საშტატო და ეხლა აღნიშნული ცვლილების შემდეგ იქნება 20 ერთეული. შტატი მცირდება და გადაყავს ხელშეკრულებით დროებით ბატონო. და კოლეგებო, კენჩ უყრი მე ჩვენდა საკითხის დადგენილების პროექტს მომხრე. წინააღმდეგი 1 მიღებულია დადგენილება და მე-18 საკითხის განკარგულების პროექტს უყრი კენჩ მომხრე. წინააღმდეგი 1 მიღებულია განკარგულება. შემდეგი 3 საკითხი ხალბატონნათა მე ვფიქრობ ერთ საკითხად ხო და ცალ-ცალკე უყრი კენჩ გენდერული საბჭო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლეგებო, დღეს ცოტა ისეთი დამღლელი დღე ვქონდა და შევეცდები ვიყო ძალიან მოკლე. გენდერული თანასწორობის მიმართულებით ქვეყნის პოლიტიკა ყველასთვის ცნობილია. საერთაშორისო ვალდებულებებს სწორად მიყვებით და ვასრულებთ. რთულად მკვიდრდება თვითმმართველობების დონეზე და სწორედ ამას უწყობს ხელს ის, რომ ინსტიტუციურად უფრო გავაძლიერეთ და მდგრადი გავხადეთ. ცვლილებები ეხება დებულებას პირველ რიგში, სადაც უფრო დავაკონკრეტეთ წარმომადგენლობითობა და ასევე რეგლამენტირება სხდომების
მეორე საკითხი, რომელიც გავმაქვს, ეს არის შემადგენლობის დამტკიცების შესახებ, უბრალოდ ცვლილება შეგვაქვს. ჩვენ ახალი მოწვევა როგორც კი შედგა 2017 წლის, იცით რომ მაშინ ავარჩიეთ გენდერული თანასწორობის საბჭო 2018 წლის იანვრის განკარგულებით და მათ უბრალოდ მრჩეველთა საბჭოს შეეცვალა მერიის მრჩეველთა საბჭოს შეეცვალა თავმჯდომარე დღეს მონაცემებით არის თამარ გუდავა ამიტომ თამარ გუდავა შევიყვანეთ კახაბერ კუჩმანიძის ნაცვლად ეს ცვლილება განვახორციელეთ და მეორე რადგან თამარ გუდავა ისედაც იყო გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი ქალთა კლუბის მიერ წარმოდგენილი ამიტომ თამარ გუდავას ჩაანაცვლებს ირმა აბულაძე დაგიცუსტოთ თანამდებობა ირმა აბულაძეს ირმა აბულაძე არის არა შსს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის აჭარის მთავარის სამმართველოს საორგანიზაციო ინსპექტორი პოლიციის კაპიტანი თქვენ მოგეხსენებათ ახლა ოჯახში ძალადობის ცხოველებზე და სხვა ასეთი მასე ძალიან და კიდე ორი რაღაცისო ხო და შესაბამისად ვთვლი რომ ეს იქნება საინტერესო წევრი ჩვენი მუნიციპალიტეტის საბჭოსი რომელიც უფრო მეტად დაგვეხმარება მოსახლეობის ცნობიერების და ცნობიერების ამაღლების მიზნით ამ მიმართულებით და კიდე ერთი რაც მინდა ვთქვა სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით ჩვენ დამტკიცებული გვქონდა 2019-20 წლების გეგმა საშუალოვადიანი და ეხლა ვამტკიცებთ 2021-2022 წლის სამოქმედო გეგმას და კიდე ერთხელ ხმამაღლა გავაჟღერებ რომ თუ ჩვენ გვინდა რეალური პოლიტიკა გავატაროთ მუნიციპალიტეტში აუცილებელია პროგრამული კოდის მინიჭება გენდერული თანასწორობის მხარდასაჭერი პროგრამის შექმნა და აი სწორედ ეს საკითხები მაქვს სამოქმედო გეგმაში მქონდა საუბარი მერთან ამ საკითხებთან დაკავშირებით პანდემიიდან გამომდინარე ცოტა რთული იქნება წლევანდელ წელს შეიძლება ბევრი ისეთ საკითხის დაფინანსება მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი რაც იქნება დამერწმუნებით სწორედ იქნება ის რომ სადღაც პრიორიტეტების დოკუმენტზე მუშაობას დავამთავროთ მაისის თვეში იქ აისახება გენდერული თანასწორობის შესახებ მუნიციპალიტეტის დამოკიდებულება და პროგრამა შეიქმნება ეს ამას თუ მივახცევთ იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი და მომავალი მუნიციპალური გენდერული თანასწორობის საბჭოსთვის დამერწმუნედ მზა პროდუქტი იქნება ამდენი თავისტკივილი არ ექნება რაც ჩვენ დაგვდა თავარი იქნება მისი ნება რომ განახორციელოს პოლიტიკა მადლობთ ბატონო თავმჯდომარე რაკლი რახან გენდერული საბჭოს საკითხები ხშირად არ გამოდის ვისარგებლებ შემთხვევით ქალბატონ ნატალია და მინდა ერთი ესეთი შეკითხვა დაგისვათ გენდერულ საბჭოში რამდენად არის გენდერი დაცული ბატონო ირაკლი ჯერ ერთი ჩვენ არ გვაკლია ხშირი შეხვედრები დამერწმუნებით ცოტა ესეთი კითხვა იყო რაც შეეხება გენდერულ შემადგენლობას ესე იგი ერთის ჩვენი დებულების თანახმად ერთის კესის წარმომადგენელი არ უნდა აღემატებოდეს არ უნდა იყოს 40%-ზე ნაკლები დაახლოებით ეს მიდგომა გვაქვს და შესაბამისად დაცული გვაქვს დებულების პირობები კარგი თქვენ ახსენეთ სამოქმედო გეგმა ამ სამოქმედო გეგმის შესრულებისთვის ბიუჯეტი თუ გაქვთ გენდერულ საბჭოს ზუსტად ეგ ვახსენე რომ პროგრამული ბიუჯეტი უნდა 2021 წლის მაისის თვეში პრიორიტეტების დოკუმენტზე მუშაობისას უნდა და ეს სხვათაშორის ჩვენ სამოქმედო გეგმაზე მუშაობის დროსაც ვისაუბრეთ ირაკლი მადლობთ ერთი შეკითხვა დიახ ძალიან და შემდეგ ბატონო ლევანი დიახ ბატონო უბრალოდ ჩვენ ამ ეკონომთან შესაბამისობაში წინააღმდეგობა ვაწყდებით გენდერულ საბჭოში ამდენად უნდა იყოს გაერთიანებული დეპუტატები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ეს მეთქი წინააღმდება ქალბატონის შეყვანა წინააღმდეგობას ვარ გვიქნეს კანონთან გენდერულ საბჭოსთან მიმართებაში როგორ ვერ გავიგე რა წინააღმდეგობა რამდენადაც მე ვიცი შეიძლება ვცდები არა გენდერულ საბჭოში უნდა იყოს არა კი მივხვდი ბატონო არჩევ კი მეც ვიკითხე და არ არის ეს ხელშეშლა დასაშვებია
თქვენ რომ ქალბატონი წარმოგიდგინეთ, იმასაც შეიყვანთ. შეგახსენებთ რომ 22 წევრია. აქედან 11 10 არასამთავრობო და 1 ეს წარმომადგენელი. მე ვფიქრობ პირიქით მისასალმებელია რომ პოლიციის სამმართველოდან ყავს კვალიფიციური, იმიტომ რომ ახლა რადგან ასეთი ინტერესი აქვე ვიტყვი რომ კი იცით თქვენ ხშირად არ ფიქსირდებიან ძალადობის. ცუდი კი არაა, მე ხდებებზე ხშირად ვამბობ რომ გენდერულ საბჭოს წევრებს მიეცეთ უფლება დაესწრონ დაკითხვის დროს პოლიციის ორგანოებში მეთქი და ცუდი არ არის რომ თვითონ გამოყენოს და ახლა იქნება. კარგი, მან. ქალბატონო ნატალია, რამდენად შედის გენდერული საბჭოს საკითხებში, მაგალითად ქალბატონის განთავისუფლება სამსახურიდან, იმიტომ ჩემთან იყო ასეთი მომართვა და შემიძლია გამოუშვა თქვენთან? რა თქმა უნდა, დისკრიმინაციის აღმოფხრის აი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხელშეკრულება დაუმთავრდა და გაუშვენ და ეს სამსახური რო იცოდეთ ადმინისტრაციული ინსპექცია რა. ხო და რო გამოუშვა თქვენთან, იმიტომ უნდა გარკვევა ამ ადამიანს ან ჩვენი გზით. ბატონ ლევან, ეჭვი მაგრო პოლიტიკური ნიშნით გავა. ლელა ჩხაიძეა ესეთი და რო გამოუშვა თქვენთან, დაეხმარებით შეძლებთ? სამართლებრივად რაც იქნება, რა თქმა უნდა. აი თქვენ როგორც აღწერეთ, რომ ხელშეკრულება დამიმთავრდა და გამიშვენო, ასე გავუშვენ 10 წლის თანამშრომლობა. არა, იგენმა ის პირსისხლიანებმა რო გაგიშვენა. არა, ხელშეკრულება მართლ კომპანიას ჰქონდა ბატონ ლევან და იმ არა, ადმინისტრაციული. არა, ეს ერთი და იგივე არა, მოდი შევდარდეთ. არა, გამოუშვა თუ არა თქვენ დამეხმარეთ. იმიტომ მარტო ხელა დედა ეს ადამიანი რა. ხო შეიძლება რაღაც სიმპათიები გქონდეს. დიახ. მუნიციპალური გენდერული თანასწორობის საბჭოს კომპეტენციაში შედის სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაციის აღმოფხვრაც. თუ თulis რომ დისკრიმინაციის მსხვერპლია, ამ შემთხვევაში მოგზავნით. კაი, გამოუშვა. კოლეგე მოკელჩუხრი, მე-19 საკითხის დადგენილების პროექტს მომხრე ერთხმად მე-20 საკითხის განკარგულების პროექტს ერთხმად მადლობთ მიღებულია და 21 საკითხის განკარგულების პროექტს მადლობა ერთხმად მიღებულია. სხდომა დახურული.